მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. უნდა ვაღიარო მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება. ძალიან დიდი ხანია ვთხოვ მეუფე გრიგოლს რომ იყოს ჩვენი სტუმარი და ვერც ერთხელ ვერ დავითანხმე ეხლა პირველად და მადლობა თქვენ რომ დაგვთანხმდით რეაქციაში მიგეღოთ მონაწილეობა. მე პირველი შეკითხვა მინდა დაგისვათ მეუფე დღევანდელ ფაქტთან დაკავშირებით რამდენადაც ჩვენ ვიცოდით უნდა შებძანებულიყავით ციხეში დეკანოს გიორგი მამალაძესთან შეხვედრა უნდა გქონოდათ ეს არ იქნებოდა თქვენთვის პირველი შესვლა დეკანოსთან მაგრამ დღევანდელი შეხვედრა ჩაიშალა რატომ უპირველესად მოგესალმებით თქვენ და ჩვენს მაყურებელს ვინც ყურადღებით გვისმენს და ინტერესით გვისმენს დღეს ასე ვთქვათ არ იყო ასეთი დაგეგმილი რომ მაინც და მაინც დღეს უნდა შევსულიყავით ჩვენ არ ვიცოდით უბრალოდ რამდენად მოხერხდებოდა ორგანიზება ამ საკითხის და რაღაც ტექნიკური პრობლემები იყო წმინდად არაფერი რაიმე განსაკუთრებული ეს შეხვედრა შედგება შეიძლება ხვალ შეიძლება ზეგ მაგრამ აი ამ დღეებში შედგება და ვფიქრობ გადაჭარბებული იქნება ახლა აქ რაღაც წარმოდგენების შექმნა და რაღაც ისეთი მიზეზების ძიება რატომ არ შედგა შეიძლება გადაჭარბებული თქვენ ბრძანებთ მაგრამ აი ჩვენთვის ცნობილია თქვენი განცხადებები მაგალითად იგივე ციანიდის საქმესთან დაკავშირებით მე ოდნავ მოგვიანებით მინდა რომ წავიკითხო თქვენი ერთ-ერთი განცხადება მანამდე აი ამ შეხვედრისგან თქვენ პირადად რას ელოდებით მეუფე დეკანოსთან შეხვედრა თქვენ გქონდათ უკვე და ძალიან საინტერესო კომენტარიც გააკეთეთ პირდაპირ ამბობთ რომ თქვენ არ გჯერათ ამ საქმის ხომ და აი თქვენივე სიტყვები არის არაერთი კითხვა გააჩინა საზოგადოებაში ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმემ და ეს კითხვები პასუხგაუცემელია დღემდეო ანუ რას ელოდებით თქვენ და თუ შეგიძლიათ რამდენადაც ეს რასაკვირველია შესაძლებელია მოუთხროთ ჩვენს მაყურებელს აი იმ შეხვედრაზე სადაც პირველად გაგიჩნდათ კითხვები რომ რაღაც ისე კარგად არ იყო როგორც გვაწვდიდნენ რა საუბარი შედგა თქვენ შორის პირველ რიგში მოდით ეს თქვა არ ვფიქრობ რომ ახლა მაინც და მაინც ციანიდი მთავარი თემა იქნება მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ მხოლოდ ციანიძე საუბარს ბევრი საინტერესო კითხვა მაქვს მე თქვენთან უბრალოდ აი 1-2 კითხვა მაქვს ციანიდის თემაზე კეთილი ციანიდის საქმის ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმის შესახებ მე რაც ვთქვი მაშინ ციხიდან გამოსვლისა სამპაემნის შემდეგ როდესაც შეხვედრა შედგა იმაზე მეც უნდა გითხრათ ეხლაც ვერ ვიტყვი მაგრამ შეფასება ჩემი იგივე არ შეცვლილა და ეს შეფასება ბუნებრივია ჩამოაყალიბა იმ პროცესმა რომელიც ამ ყველაფერს წინ უძღოდა დაწყებული თავიდან შემდგომ პრემიერ-მინისტრის განცხადებიდან შემდგომ სხვადასხვა განვითარებული მოვლენებიდან შემდგომ გამოძიება და ბოლო აკორდი იყო უკვე როდესაც სასამართლო შედგა და დაიხურა სასამართლო. ანუ რაღაც ისეთი სახე მიიღო. თითქოს ეს გამოძიება კი არა, რაღაც რელიგიური პოსტულატია, რომელიც რწმენით უნდა მივიღო. ბუნებრივია გამოძიება ეყრდნობა ფაქტებს და რაღაც ლოგიკას ეყრდნობა და შესაბამისად ეს წარმოაჩენს ადამიანის ბრალეულობას, ადასტურებს. შეიძლება ის აღიარებდეს, შეიძლება არც აღიარებდეს. ახლა მე ნამდვილად ვერ ვიტყვი ეს ადამიანი მამა გიორგი რამდენად დამნაშავე იყო ან რამდენად არ იყო არასაკმარისი არის ფაქტები რაც ჩვენთვის არ არის ეს ასე ვთქვათ დამაჯერებელი გესმით რა შესაძლოა მე თვითონაც არ აღიარებს და მე მგონი რის გამოც მას მიესაჯა ვის ასე ვთქვათ მკვლელობის მცდელობაში ბრალი და ედო მე მგონი არც მას ჯერა ეს გისაუბრიათ მასთან ამ თემაზე? ნუ თავშევიკავებ ამ თემაზე, მაგრამ აი ესეთი არის საქმის ვითარება და ალბათ თავის დროზე რომ წარმართულიყო ცოტა უფრო სხვა მიმართულებით და მე მგონი დაიწყო კიდევაც სხვა მიმართულებით, მაგრამ მე მიმართულება შეიცვალა ამ პროცესმა რაღაც მიზეზების გამო და მე ვერ გეტყვით რა შეიძლება და ყოფილიყო ეს მიზეზი, რატომ ჩათვალეს ასე. თუმცა ჩემთვის დღესაც
სარწმუნოა პრემიერ-მინისტრის განცხადება უფრო მეტად ვიდრე ნებისმიერი სხვა ვერსიები, რაც მე გაჟღერდა. კინიკაშვილმა როდესაც თქვა თავის დროზე რომ სახელმწიფო ვერაგულ თავდასხმას გადაუჭა. რატომ არის სარწმუნო? შეგიძლიათ მითხრათ? ნუ ბევრი ფაქტორი არის, რომელიც ამის შესახებ მაფიქრებინებს ამას. და ეს არნიშნავს იმას, რომ სწორედ აი ამ კუთხით, რომელიც უშუალოდ კათოლიკოს პატრიარქის სიცოცხლის ხელყოფის მცდელობას უკავშირდებოდა, რომ მე ამაში მივიჩნევ დაუშვათ კონკრეტულად მამალაძეს დამნაშავედ. არა, ეს ძიების საქმეა. ფაქტია, რომ მთელი რიგი ის ინფორმაცია, რაც შეიძლება მე მქონდეს, რომელიც საჯაროდ არის ცნობილი და რომელიც დაუშვათ კულუარულად არის ცნობილი, ხომ ეს ყველაფერი ერთმანეთში რომ იკინძება. დიახ. ეს შთაბეჭდილება რჩება. პირადად მე ეს შთაბეჭდილება რჩება, რომ ეს მაინც მე რაც ადრე განვაცხადე კიდევაც უკავშირდებოდა ზოგადად ეკლესიაში რაღაც გარკვეული კონფიგურაციის დალაგებას იმ სახით, რომელიც ამის ავტორებს სურდათ და აწყობდათ. აი ეს მინდა მაინტერესებს რომ იქნებ უფრო მეტად გაგვიშალოთ ციანიდის საქმის კონტექსტში თქვენს ერთ-ერთ ქადაგებაში ბძანეთ საერთოდ ძალიან საინტერესოა თქვენი ქადაგებების მოსმენა, იმიტომ რომ განსხვავებული გვესმის დაუშვათ ერთი არის რასაც ჩვენ ვიგებთ ოფიციალურად საპატრიარქოს პოზიცია სხვადასხვა განცხადებების სახით და აი თქვენი ქადაგებები იმიტომაც გთხოვდით ამდენი ხანი იქნებ დამთანხმდეთ თქო ინტერვიუზე ყოველთვის არის ძალიან საინტერესო აი მაგალითად თქვენ ბძანეთ იგივე ციანიდის საქმის კონტექსტში რომ საქმე გვაქვს ეკლესიის წინააღმდეგ ვერაგულ შეთქმულებასთან და ვინაიდან ამბობთ რომ მამალაძეს თავის დროზე თუ არ ვწდები მსხვერპლიც უწოდეთ მაშინ რა შეთქმულებაზე გაქვთ ეჭვი თქვენ რას ფიქრობთ? განა შეთქმულება არ შეიძლება დავარქვათ იმას როდესაც მოქმედებას კონკრეტულ მოქმედებას ხედავ როგორც მცდელობას იმისათვის, რომ ეკლესია რაღაც გარკვეული მიმართულებით წაიყვანოს განვითარების. ნუ განვითარების მე რაღაც ფიგურალურად ვამბობ, ახლა ის მიმართულება, რაც ჩაფიქრებულია განვითარებაა თუ პირიქით საპირისპირო ცნება, ეს კიდე საკითხავია, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ ასეთ შთაბეჭდილებას ტოვებს ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი გადაჯაჭვულია მაინც ჩემი აზრით უფრო პოლიტიკასთანაც. ზოგადად ეს პოლიტიკა, რელიგია ერთმანეთში პირდაპირ აირდაირია, ასე ვიტყოდი. გადახლართულია დღეს ხელისუფლება საპატრიარქოსთან თუ რელიგიასთან პოლიტიკას რას გულისხმობს? აქ ხო როგორ არის ისეთ მთელი ეს პრობლემები წარმოშვა ალბათ განაპირობა კიდევაც იმ რეალობამ, რომელშიც ვართ. კათოლიკოს პატრიარქის ასაკმა, მისმა ავადმყოფობამ, ჯანმრთელობის სისუსტემ და ბუნებრივია რაღაცა გაჩნდა როგორც ჩანს აზრები, რომ ეხლა რაღაცაზე ფიქრია საჭირო უკვე. შემცველზე თუ აქ შემცველზე ნაკლებად მე გავაკეთებდი აქცენტს, რა მნიშვნელობა აქვს ბუნებრივია, ერთს მოსდევს მეორე და მესამე, ესე მოვედი დღემდე არა წარსულიდან. მაგრამ თავარი აქ ის კი არ არის დაუშვათ შემცველი ვინ იქნება, თავარია რა იქნება შემდეგ. და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეკლესია იქიდან გამომდინარე რა როლის მატარებელია ქართულ სინამდვილეში და ქართული საზოგადოების ცხოვრებაში, ქართული სახელმწიფოებრიობის ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე ეკლესიაში რა იქნება, ხო, ნამდვილად არ არის სულ ერთი არც საქართველოში, არც ჩვენი მოსახლეობისთვის, არც ჩვენი ხელისუფლების და არც იმ სახელმწიფოებისთვის, რომლებიც არამხოლოდ დამკვირვებლის როლში არიან ჩვენი ქვეყნის მიმართ, არამედ ყველანაირი მცდელობებს ახორციელებენ, რომ მათთვის სასურველი პოლიტიკა წარმართონ საქართველოში. გავლენა მოახდინონ. აი ეს არის. რუსეთს გულისხმობთ მეუფე. აი ახლა, როდესაც თქვენ ბძანებთ, რომ მერე რა იქნებაო ხვალინდელი დღეო, ანუ ამ შეთქმულების, როგორც თქვენ უწოდეთ, ეკლესიის წინააღმდეგ ვერაგული შეთქმულების უკან თქვენ რუსული კვალი დაინახეთ? თუ მე სწორედ ვერ გავიგე. დიდი ალბათობით სწორედ ეს დავინახე მე, დიახ, დიდი ალბათობით. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ მე საქმე ცოტა სხვა მიმართულება მიიღო ამ საქმემ და გასაგებია ახლა მე მის განხილვაში არ შევალ რატომ მიიღო საქმე, მე ფაქტობრივად რასაც ვხედავ, იმას საუბრობ, შეიძლება ამის რაღაც მიზეზი ყოფილიყო, შეიძლება მორიდება ამ საქმის მიმართ, შეიძლება ამ საქმეს რაღაცა ისეთ დეტალებზე უნდა გაევლო, რომელიც კიდევ უფრო მეტი საფრთხე ყოფილიყო საზოგადოებრივი ცხოვრებისთვის.
მთელი რიგი ბუნდოვანება აქ არის, მაგრამ ეს ის ბუნდოვანება, რომელიც არათუ არ არის დამაჯერებელი, ან პირიქით საფრთხეების შემცველი არის და შეიძლება სწორედ ამასთან მოხდა მორიდება. ფაქტია, რომ მტკივნეულია, როდესაც ხედავ, რომ დავუშვათ კონკრეტულად ადამიანი საჟელს იხდის იმ დანაშაულისათვის, რომელიც დიდი ალბათობით არ ჩაუდენია. აი ეს არის სხვა არაფერი, თორემ შეიძლება სხვა მხრივ სხვა მიმართულებით რო წასულიყო საქმე, შეიძლება დაუშვათ გამოკვეთილიყო რაღაც სხვა ბრალეულობა. ხო, სხვა მიმართულებით, ან მეტად, ან ნაკლებად, ან არაფერი. ახლა ის რომ თელმა ქვეყანამ ნახა და ის ჩანაწერები რაც ვიხილეთ, ახლა ჩვენ მეც ვიხილე მაშინ ეს ჩანაწერები. და როგორი რეაქცია გქონდათ? აი, სადაც ნახეთ მაგალითად მღვდელმსახური იმ ჩანაწერებში. რა არის, იცით, არ შეიძლებოდა ახლა ამ ჩანაწერებიდან ადამიანს დარჩენოდა დადებითი დამოკიდებულება, თუნდაც ელემენტარულად გულგრილი დარჩენილობა. მაგრამ რაც არ უნდა არ მოგეწონოს, ეს არ არის საკმარისი არგუმენტი იმისათვის, რომ ადამიანი დაადანაშაულო ასეთ მძიმე ბრალის ქვეშ. იმიტომ ეს არ არის რაღაცა რიგითი დანაშაული. ეს არ არის რიგითი მოქალაქესთან დაკავშირებული. სხვა შორის ჩემი აზრი თუ გაინტერესებთ, ახლა ჟურნალისტი ვარ, რომელიც ძალიან დიდი ხანია პირველივე წუთებიდან ვაშუქებ ამ ციანიდის საქმეს, მეც ვერ მივიღე ბოლომდე კი არა და საერთოდ პასუხები, იმიტომ რომ ისიც კი არ ვიცით, აი ამდენი ხნის შემდეგ ყოველთვის როცა ამ თემას ვეხები, ხომ ამას ვამბობ, რომ კომიკური არ არის ტრაგედია თავისთავად ყველაფერი რაც მოხდა, მაგრამ სიტუაცია აი ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ მაგალითად ადამიანმა სად შეიძინა, ვისგან შეიძინა ნივთიერება, რომლითაც ვიღაცის მოკლას გეგმავდა, ეს რომ პასუხს ამაზე არ გვაძლევს გამოძიებას, ეს მე ძალიან ბევრ კითხვებს მიჩენს. არის კი ყველაფერი ისე, როგორც მოგვაწოდეს თუ არა? ჩემი შთაბეჭდილებით. პრინციპში, როგორც ჩანს, არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა იქ ციანიდი იქნებოდა თუ არ იქნებოდა, უნდა ყოფილიყო. ეხლა სინამდვილეში იყო თუ არ იყო, ეს მეორე თემა არის. როგორც ჩანს, ცოტა სხვა რაღაც სხვა პრობლემებთან აგვაქვს საქმე. მეუფე, ვინმე ჩამოიშორეს ამითი, როგორ ფიქრობთ? აი მე ახლა იმ კონტექსტში მინდა გავაგრძელო თქვენთან საუბარი, წეღარასაც თქვენ შეეხეთ, სხვა ქვეყნებიო და დაგისვით კითხვა, რომ ფიქრობთ, რომ შეიძლება რუსეთიდან იგეგმებოდა რამე თქო, იმიტომ რომ აი როცა თქვენ ბძანებთ, რომ რა იქნება ხვალ სხვა ქვეყნებისთვის და მითხარით, რომ რუსეთს გულისხმობო, არ არის სულ ერთიო ქართულ ეკლესიაში. დასაყრდენი ყავს რუსეთს დღეს და იკვეთება ეს ინტერესები, რომ რუსეთი ცდილობს თავისი ხაზი გაატაროს ქართულ ეკლესიაში? თქვენ მეკითხებით იმას, რაც დიდი ალბათობით ბრწყინვალედ იცით თქვენს და ხვდებით ამას და მე მგონი პასუხია ძალიან მნიშვნელოვანი, თქვენ ძალიან გავლენიანი მღვდელმთავარი ბრძანდები და არა რიგითი მღვდელმსახურის შესაბამისად თქვენი პასუხი მაინტერესებს. მე ბევრი რამ შეიძლება ვიცოდე, მაგრამ ცოტა გადაჭარბებულია ახლა ასეთი შეფასება, მაგრამ გეტყვით რომ უბრალოდ მოდით აი ცოტა მაინც ცოტა ამ თემაში ცოტა მაინც დასასრულისკენ რო წავიდეთ. კი ბატონო. ეს აღმოჩნდა, ეს მაინც ლაკმუსი არის, რამაც პრობლემა შექმნა არა მხოლოდ იმით კიდევ რაც ვახსენეთ, არამედ სხვა პრობლემები წარმოაჩინა და ბევრი კითხვა გააჩინა, იმაზე მეტი ვიდრე შეიძლება ადამიანს ქონოდა და რაც უფრო ღრმად მიდიხარ. მით უფრო მეტად ესე იგი იკვეთება და ამიტომაც არის ალბათ ესეთი დამოკიდებულება, რომ მოდი დავანებოთ თავი. კი ბატონო, დავანებოთ თავი, მაგრამ არა, ჩვენ რატომ გვაქვს კითხვა, ეხლა მე გამოძიებისთვის ვამბობ ამას და თქვენ არ გეუბნებით, ვერ დავანებებ ჩვენ ამ თემას თავს მარტივად, იმიტომ რომ დაჭერილი ამხელა საქმეზე არის ერთადერთი დეკანოზი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, გამოძიებამ ვერ გითხრა კაცზე თვალთვალი ხორციელდებოდა, სად გადაადგილდებოდა, ვისგან შეიძლებოდა რამე. მეორე, ძალიან დიდი ბოდიში მე მაქვს პირადად ეს კითხვა როგორც ჟურნალისტს, რანაირად მოხდა მაგალითად პატრიარქის დაცვის
დაცვის ყოფილი უფროსი ქვეყნიდან რომ გავიდა და რამდენადაც ვიცი ის საერთოდ პეტერბურგშია და ეს ძალიან ბევრ კითხვებს მიჩენს და მესამე და მეხუთე და მეათე არის ის რომ წრესად არის ამ საქმეში ანუ ხო არ შეიძლება რომ შეთქმულება იგეგმებოდეს ერთი კაცის მიერ აი ესაა ჩემი პირადი გზადაგზად თვითონ აძლევთ პასუხს იმ შეკითხვებზე რასაც მე მისვამთ მე მაგალითად სიამოვნებით გავისაუბრებდი იგივე ბატონ სოსო ხანაშვილთან რა თქმა უნდა საინტერესოა არ გისაუბრიათ იმ დღეებში არ გქონიათ შეხება სანამ წავიდოდა მე მასთან არ მქონდა ასეთი ინტენსიური ურთიერთობა კი ვიცნობთ ახლა საზოგადოება ახლა პატრიარქის სიცოცხლეს იცავს და პატრიარქის უსაფრთხოება და როგორ შეიძლება ასეთი ადამიანისადმი პატივისცემა არ ქონდეს ხო მაგრამ მით უფრო მეტია რეაქცია როდესაც სწორედ აი ესეთი რაღაც ხდება და მე ეს ადამიანი სივრციდან ქრება უნებრივია რომ აქ უკვე მე ნამდვილად უძლური ვარ ამას პასუხი გავცე მე შემიძლია მხოლოდ ჩემი გონივრული ვარაუდები საკმაოდ ვფიქრობ რომ საფუძვლიანი ვარაუდები გამოვთქვა ერთ-ერთი რასაც ვიტყვი და რით ამაზე დავასრულებ საუბარს ვფიქრობ რომ ეს არის დამოკლეს მახვილი საქართველოს ეკლესიის როგორც ინსტიტუციის ასე ვთქვათ თავზე აი როდის ჩამოვარდება და გასკდება არ ვიცით კი ბატონო, თქვენ მზანეთ რომ დავასრულოთო და მეც ვასრულებ ციანიდის თემაზე. შეკითხოს უბრალოდ გეკითხებით მეუფე დიმიტრისთან თუ გისაუბრიათ ამ თემაზე. გამომდინარე თუნდაც იქიდან რომ მაგალითად პატრიარქის დაცვის უფროსი მისი სიძეა შესაბამისად, ანუ მთელი რიგი კითხვები შეიძლება ყოფილიყო და პლუს კიდევ ამისა გვინახავს უკვე ყოფილი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი ღამით მისული მეუფე დიმიტრისთან თუ ქონიათ ამ თემაზე რამე საუბარი მასთან. და ესაა ბოლო კითხვა ციანიძე ძალიან მძიმე თემა საკმაოდ სენსიტიური ამავდროულად და ის ადამიანებიც კი ვინც დაუშვათ შესულან იგივე დეკანოს მამალაძესთან უსაუბრიათ მასთან ხო ისინიც კი ერთმანეთში არ საუბრობთ ამ თემაზე ვერიდებით ამ თემაზე საუბარს თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ საბოლოო ჯამში ამაზე არათუ მეუფე დიმიტრისთან ჩვენ ვერ გავექცევით იმ აუცილებლობას რომ დღეს თუ არა ხვალ მაინც დადგება საკითხი რომ თვითონ სინოდის წევრთა შორის განხილული იქნას ეს თემა და თქვენ იცით რომ სინოდომ მიიღო გადაწყვეტილება რომ კომისია შეიქმნას ამასთან დაკავშირებით ამ საქმესთან დაკავშირებით მაგრამ ერთია კომისიის შექმნა და ეს ალბათ იქნება, მაგრამ ალბათ ეს უფრო ცოტა ფართო კომისიას საჭიროებს. საერო პირების მონაწილეობა. იმიტომ რომ იცით ჩვენი გამოძიების, ჩვენი შესწავლის საგანი არ არის ის დაუშვათ ნაწილი ამ საქმისა, რომელიც რაღაც კრიმინალური ხასიათის არის. ცოტა უფრო სხვა თემა არ მინდა ახლა. მით უმეტეს ხო გეუბნებით მე მექნება შეხვედრა პატიმართან და თქვენ რითაც დაიწყეთ მე იმას გავაგრძელებ იმას რომ მიზეზი რა არის ვიყავი უკვე და კიდევ ერთხელ რატომ იქ ვარ. საქმეც ის არის რომ პატიმარმა სულ ცოტა ხნის წინ მისმა ადვოკატმა გააკეთა განცხადება ტელეეთერში ერთ-ერთი ტელევიზიის რომ მას სურს შეხვდეს საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებს ხაზგასმით აღნიშნა რომ მეუფე გრიგოლთან სურს შეხვედრა და სურს პასუხი გაცეს დღემდე პასუხ გაუცემელ საკითხს. რაღაცა ახალი ინფორმაცია აქვს. ყოველ შემთხვევაში ასეთ შთაბეჭდილებას ტოვებს და ეხლა მე ვერ მივცემ ჩემ თავს ყურადღების მიღმა გავატარო ეს მით უმეტეს როცა ეს ამას ითხოვს პატიმარი რომელიც შეზღუდულია თავის მოქმედებებში და ალბათ როდესაც შევხვდებით მე უფრო რაღაც მე სიცხადეს შეიძენს ეს თემები ასე მგონია თუ არა ვნახოთ კარგით მეუფე აი მე ისევ რუსეთის თემას მინდა მიუბრუნდე რამდენად დიდია ან არის თუ არა რუსეთის საპატრიარქოს გავლენა ქართულ ეკლესიაზე და აი იგივე სინოდში პროცენტულად ხო დაუშვათ ჩვენ გვინახავს უკვე ბოლო პერიოდის ერთ-ერთი მთავარი ამბავი ეკლესიასთან მიმართებაში ის იყო რომ დასავლეთის მიმართულებით აშკარად ღიად გამოკვეთილი განცხადებებით მღვდელმთავრები ვიხილეთ მაგრამ რუსული გავლენები რამდენად ძლიერია ქართულ ეკლესიაზე ან მცდელობები ამ გავლენებისა? მოდი საკითხი ასე დავსვათ ჩვენ.
ჩვენი უახლოესი წარსული ეს არის საბჭოთა კავშირი. დიახ. გავლენა ინსტიტუციაზე კი არა, რელიგიაზე კი არა, თითოეულ ადამიანის სულზე ქონდათ გავლენა და ყველანაირად ცდილობდნენ მანიპულირება ეწარმოებინათ თითოეული ადამიანით და როგორ გონიათ ახლა დამთავრდა საბჭოთა ეპოქა, საბჭოური ეპოქა და ასე უცბად ყველაფერი წავიდა, გაქრა, უკვე ახალ ცხოვრებაში ცხოვრობთ ახალი ადამიანები. ჩვენ ხომ იმ წარსულით მოვდივართ, ხშირად იმ კატეგორიებით მსჯელობთ, იმ კარიკატურული წარმოდგენებით რელიგიაზე მეტყველებთ და რაღაც ჩვენს რაღაც გარკვეულ სურათს ვიქმნით რეალობაში, აი იმ წარმოდგენებით და ეს გარკვეულად ხელის შემშლელი ფაქტორებია და შესაბამისად ამისგან ესე გათავისუფლება ადვილი არ არის და ეს ადამიანები ყველგან არიან და რა თქმა უნდა ეკლესიაშიც ვართ. ყველგან ადამიანები ვარ და ახლა ეკლესია აი არის ხოლმე საუბარი, როდესაც აქცენტი არის, რომ აუ ეკლესია როგორ გააკრიტიკეს, ახლა ეკლესიაში კი კრიტიკას არ ექვემდებარება ერთი წმინდა კათოლიკოს სამოციქულო ეკლესია დამთავრდა, შეუცდომელია. მაგრამ დედამიწაზე ღვთისმსახურებას ახორციელებენ, მისიას ახორციელებენ როგორც თავიდროზე მოციქულები, დღეს ადამიანები, ხო? ადამიანი შეუცდომელი არსად არ არის. ბუნებრივია ეს შეუცდომელი ადამიანი რომ არ არის, მას ეშლება. და ასეთი ადამიანები არიან ყველგან, მათ შორის ეკლესიაშიც ვართ. ჩვენც ვამბობთ აღსარებას. სინოდი წმინდათა საზოგადოება კი არ არის, ეს არის სიწმინდისკენ მოწოდებულთა და სიწმინდის მხადაგებელთა კრებული და ეს ის ადამიანებია, რომელთაც განსაკუთრებული რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა აკისრიათ ღვთის წინაშე, ქვეყნის წინაშე, ასევე და საზოგადოების წინაშე. და ბუნებრივია, რომ ადამიანები უფრო მკაცრები არიან, უფრო მომთხოვნები არიან შენს მიმართ, რომელიც სწორედ აქეთ მოუწოდებს საზოგადოებას ზნეობისკენ, სიწმინდისკენ, რწმენისკენ და ბუნებრივია, როცა რწმენისკენ მოუწოდებ, მას უნდა რომ ეს რწმენა უპირველესად შენში დაინახოს ძლიერი მტკიცე, რომ ამითი გაძლიერდეს. და ახლა ეს თემები ახლა რამდენად არის გავლენა ეკლესიაზე. ახლა გავლენის მცდელობები რომ არის, მოდი ამაზე ნუ ვიკამათებთ. რაში გამოიხატება ეს მცდელობები? აი თქვენ რა შეგიძლიათ რომ გვითხრათ? მე ვფიქრობ, ერთ-ერთი სერიოზული მცდელობა ამ წუთას ვისაუბრეთ და ის არის, ხო? ერთ-ერთი სერიოზული გამოვლინება ამისი. და ეს მცდელობები ვფიქრობ არ დასრულებულა ამითი. კიდევ გაგრძელდება, ფიქრობთ მომავალში, მაგალითად თემა, რომელზეც ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ თქვენი ერთ-ერთი განცხადებაც არაერთი, მაგრამ ერთ-ერთი მე მქონდა ამას წინათ ანონსში გამოტანილი, სამომავლო თემასთან დაკავშირებით, ანუ დაუშვათ პატრიარქის მემკვიდრე ვინ იქნება, მომავალი პატრიარქი ვინ იქნება. აი მომავალში ფიქრობთ, რომ აი ამ მემკვიდრეობის საკითხი, როდესაც დადგება ან და 100 წელი აცოცხლოს ღმერთმა და ჯამთელი ამყოფოს ჩვენი პატრიარქი, მაგრამ როდესაც ახალი პატრიარქის თემა დადგება, რუსული კვალი შეიძლება ძალიან ღრმად გამოჩნდეს რაღაც პროცესებში. მოდით ასე ვთქვათ, რომ მე ახლა დეტალებში ნამდვილად ვერ შევალ, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ მთელი რიგი პროცესები განვითარდა იგივე დაწყებული მამალაძის ისტორიიდან დღემდე და რაც არ უნდა მძიმე იყოს, ფაქტია, რომ იყო მცდელობა, რომ პატრიარქი გადამდგარიყო. იყო ესეთი მცდელობა, იყო ესეთი შეთავაზებაც, მაგრამ დიდება და მადლობა ღმერთს, რომ პატრიარქი ამაზე არ წავიდა. პატრიარქი ვიდრე არის ამ ქვეყანაზე, ის უნდა იყოს საჭესთან, ვიდრე მას ძალუც ეკლესიის მართვა. არავითარი აქ ამაზე საუბარიც კი არ შეიძლება იყოს, მე ვფიქრობ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და არის ხო გეუბნებით თემები, რომელზეც ამაზე ღრმად მე ვერ წავალ, მაგრამ ეს არის ძალიან პრინციპული თემა. ეს ნიშნავს იმას, რომ მისსავე სიცოცხლეში შეეცადოს ვიღაც, რომ მისთვის სასურველი გეგმა განახორციელოს და ამაში მოხდეს ისევ იმ საშუალებების გამოყენება, რომელიც გაუადვილებს ადამიანებს, გარკვეულ ძალებს, მოდი ასე ვთქვათ, იმ გეგმების განხორციელებას. დღეს როგორც არასდროს
როგორც არასდროს ძალიან მნიშვნელოვანია რა მდგომარეობაში იქნება ეკლესია და ჩემთვის მაგალითად მნიშვნელოვანი არაიმდენად არის ის დაუშვათ ვინ იქნება ხვალ პატრიარქი კიდევ ერთხელ ვამხმერთმა დიდხანს სამყოფოს ჩემთვის მნიშვნელოვანი არის რა პოზიციები და რა ღირებულებები იქნება წინა პლანზე საქართველოს ეკლესიის დღის წესრიგში აქტუალური და რა მიმართულებით განვითარდება ეკლესია არა და ეკლესიას მის სწავლებას განვითარება არ ჭირდება ის ეკლესიური სწავლება ჭეშმარიტება იმიტომა ჭეშმარიტება რომ ის მარად თანამედროვეა მაგრამ სოციალურ პლანში და სხვადასხვა პლანში მას ჭირდება განვითარება ის სხვადასხვა დროში სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვა გამოწვევების წინაშე დგას და მან პასუხი უნდა გაცეს ამას ამ შემთხვევაში პოლიტიკურ საგარეო ვექტორზე აკეთებთ აქცენტს მათ შორის ალბათ ესაც ერთი რამ მინდა გითხრათ თქვენ ბძანეთ რომ ამაზე შორს არ წავალო მაგრამ ჩემი ვალდებულება და თანაც პლუს ამას უბრალოდ ვერ გავატარებ იმიტომ რომ პირველად გავიგე ასეთი რამ შეიძლება სადმე თქმულა მე არ ვიცი რომ პატრიარქს თურმე თავაზეს გადადგომა. მე მესმის რომ არ დამიკონკრეტებთ, მაგრამ ვინ იყვნენ ესენი, ეს ძალები, ხელისუფლება, კითხვის ნიშანი, შიგნით ეკლესიის, ანუ სინოდის წარმომადგენელთაგან ვინმე, ან რამოდენიმე. ეს არ ყოფილან სასულიერო პირები. საერო პირებმა? ანუ ხელისუფლება? თქვენო უწმინდესობავ, თქვენ დაიღალეთ და ჩვენ ყველაფერს მივხედავთ. მე ვფიქრობ ეს საკმაოდ საფუძველს იძლევა იმის რომ თუნდაც მე ძალიან მტკიცედ ვიყო იმ პოზიციაზე რომელზეც ვარ და ძალიან დიდხანს ვიხილო პატრიარქი აი იმ მდგომარეობაში ეკლესიის საჭესთან და არა დაუშვათ იმ ბრჭყალებში სასურველ დაუშვათ გადაწყვეტილების ჭრილში რომელზეც ახლა მოგახსენეთ მაგრამ ხელისუფლებამ შესთავაზა ეს და როდის მოხდა შეგიძლია არა მე ხო გეუბნებით მე გთხოვთ არა ეკლესიის წარმომადგენელმა მესმის მაგრამ როდის იყო მარტო ეს მითხარით ანუ აი დროში როდის მოხდა ციანიდის სკანდალის შემდეგ არა ეს იყო მოსაყდრის დანიშვნის შემდგომ აჰა მოსაყდრის დანიშვნის შემდგომ ძალიან საინტერესო რამ გამოდის ანუ ეს რას ნიშნავდა რომ თქვენ დაიღალეთ და გადადექით და მაშინ რა გამოდიოდა რომ მოსაყდრეზე იყო შეთავაზება რომ მან უნდა გააგრძელოს ნუ ამას მე ვერ გეტყვით არ წავალ ახლა ამის სიღრმეში მსჯელობაშიც იმიტომ რომ ვფიქრობ რაც თქვი ისიც საკმარისი არის ძალიან სერიოზული რამ მოგვიყევით ახლა მე არ ვიცოდი ეს ნამდვილად თანაც დროში ძალიან საინტერესო ამბავი თქვით თქვენ ბრძანეთ მეუფე რომ როდესაც აი მოსაყდრის თემას შევეხეთ როდესაც გაცხადდა იმ გიორგობა დღეს რომ პატრიარქმა დაასახელა თავისი მოსაყდრე მერე მთელი რიგი კითხვები გაჩნდა მათ შორის ერთ-ერთი მთავარი აი იყო ის თქვენი განცხადებები მაგალითად რაც უკავშირდებოდა მოსაყდრის თემას, აი არაერთი კითხვა გააჩინა საზოგადოებაში, მაინც მიწევს ისევ ციანიდის ხსენება და ეს კითხვები პასუხგაუცემელია დღემდე, მას შემდეგ რაც დასახელებული იქნა კათოლიკოს პატრიარქის თანამოსაყდრე, ეკლესია აღმოჩნდა უჩვეულო მოლოდინის რეჟიმში. თქვენ სიტყვებს ვკითხულობ. ამის ლოგიკური გაგრძელება კულუარული თუ მედია სივრცეში გამართული საუბრები და ინტერპრეტაციები იმის შესახებ თუ ვინ იქნება მომავალი პატრიარქი, რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს საპატრიარქო კანდიდატი, როგორია სინოდში ძალთა გადანაწილება და ასე შემდეგ, რაც ცოცხალი პატრიარქის პირობებში ერთის მხრივ დიდ უხერხულობას ქმნის, მაგრამ ეს გახლავთ ერთგვარი კანონზომიერი გამოძახილი დაწყებული პროცესისა, მით უმეტეს განუზომლა დიდია საკითხის სულიერი და პოლიტიკური მნიშვნელობა. განმიმარტეთ ეს თუ შეიძლება? თქვენ წარმოიდგინეთ, აი ძალიან ნათლად წერია ყველაფერი, ძალიან გასაგებად ვფიქრობ, მე ვცდილობ ხოლმე ისე განვთქვა პოზიცია, რომ აბსოლუტურად ის არ დარჩეს სხვადასხვა ინტერპრეტაციების საშუალება მაქსიმალურად, იმიტომ რომ თუ ამბობ უნდა თქვა, მე მესმის რომ სხვადასხვა ტექნოლოგიები არსებობს, ახლა შეიძლება ადამიანმა ბევრი ელაპარაკოს და არაფერი არ თქვას და შეიძლება დუმილითაც ბევრი რამ თქვას, მაგრამ ჯობია რომ რასაც ვფიქრობ ის გამოვთქვა ზედმიწევი და არ დავტოვოთ სხვადასხვა ინტერპრეტაციების საშუალება. ამ შემთხვევაში ძალიან ვფიქრობ არანაირი კამათი აქვს ამაზე არ არის საჭირო და უადგილო იქნებოდა რომ კათოლიკოს პატრიარქმა როდესაც მოსაყდრე დაასახელა ამით მან თავისი პოზიცია გამოხატა და ამით მან თქვა და გვეჩვენა ყველას რომ
თქვენ, ასე მე ვფიქრობ ეკლესიის მომავალზე, ხვალინდელ დღეზე. მაგრამ ისიც თქვათ ახლა რომ ეს არ არის ერთი კაცის ექსკლუზიური უფლება იფიქროს ეკლესიის მომავალზე. მათ შორის არც პატრიარქის? მათ შორის ეს ყველას ვალდებულება, არა მარტო უფლება, ეს არის ვალდებულება. ყველას სინოდში, თითოეული წევრის და ბუნებრივია რომ ახლა ამან აი ამ გადაწყვეტილებამ გააჩინა უკვე საზოგადოებაში ძალიან ბევრი ფიქრი. ბუნებრივად აღზრა უკვე, აბა ვინ იქნება? ვიღაცამ რაღაც სხვადასხვა ინტერპრეტაციები წავიდა ამისი და თავისთავად ცხადია უკვე მეორეც უყურებენ ახლა მდგომარეობა ასეთია, მოსაყდრე არის პატრიარქი რაღაც შედარებით სუსტად არის და ძალიან ცუდი რაღაც ადამიანები როგორც ძალიან ეთიკურათაც ძალიან ძიმია და მიუღებელი ახლა ადამიანი თავის მოვალეობას აღასრულებს სახეზეა და მადლობა ღმერთს და ამ დროს ადამიანები ფიქრობენ უკვე და მსჯელობენ, აქტიური მსჯელობა იწყება. როგორც წესი, აქტიური მსჯელობა იწყება ხოლმე მაშინ, როდესაც ფაქტი მოხდება. როცა დადგება ის მომენტი, რასაც ქვია ქმედუუნარობა, სხვადასხვა სახით. მაგრამ როცა სიცოცხლე შედგება, ბუნებრივია რომ ეს ჩდება და ეს ნამდვილად მიმაჩნია რომ ალბათ ნაკლებად სასურველი იყო. და აი მას შემდეგ რაც ეს ლეგიტიმურობის საკითხი განიხილა სინოდმა, წინა სულ ბოლო სინოდის ხდომაზე იყო, ხო? აი რა მოიხსნა, რა გაირკვა ამ განხილვით მოსაყდრის თემასთან დაკავშირებით, მეუფე შიოსთან დაკავშირებით? აი ამ სინოდის შემდგომ იმდენი საუბარი იყო სხვადასხვა ეთერებში. კი, დიდი მოლოდინი იყო ამ ლეგიტიმურობაზე და მე ვფიქრობ ეს სიტყვა უბრალოდ უადგილო არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არავითარ ლეგიტიმურობაზე იქ საუბარი არ ყოფილა. ვიღაცა ფიქრობს რომ ეს არ არის ლეგიტიმური, ვიღაცა ფიქრობს რომ თავშევე ლეგიტიმური იყო. ვიღაცას არც ის მოეწონა, როცა მე ვახსენე რომ სავარაუდოდ შეიძლება რაღაც კაზუსთან მქონდეს საქმე, ხო? მოდით ასე ვთქვათ, ეს მაინც უფრო ფორმალური მხარე სინოდმა რაც სინოდზე რაც მოხდა, ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით. ამ თემის ირგვლივ არსებობდა არსობრივი მხარე, არსებობდა ფორმალური მხარე. აი ფორმალური მხარე, ანუ ტერმინი გასწორდა, იმიტომ რომ ეგეთი ტერმინი უბრალოდ არ არსებობს არც ეკლესიის დებულებაში, არც საზოგადოდ ნებისმიერი სხვა ეკლესიების. ეს ტერმინი გასწორდა, მაგრამ რაც შეეხება ლეგიტიმურობას, როგორ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ აი იმის ლეგიტიმურობაზე, იმ ლეგიტიმურობაზე, რომელიც უბრალოდ დღესდღეობით არ არსებობს. ანუ ამ შემთხვევაში როგორ არის იცით მოსაყდრის თემა, მეუფე ზედონ მე მგონი ძალიან კარგად ახსნა აქეთ შეეყო და წმინდა სინოდზეც ისაუბრა სინოდის სტომაზე და ბევრად უფრო მეტი რა თქმა უნდა ვიდრე ახლა აი აქ თქვენთან ეთერში და ეს იგივეა რომ ჩვენ შევთანხმდეთ რომ აი როდესაც ბავშვი დაიბადება მას დავარქვევთ ამა და ამ სახელს და ახლა იმ ბავშვს რაღაცები დავავალოთ. ანუ არ ნიშნავს აპრიორი მოსაყდრის არსებობა დღეს იმას რომ ის არის მომავალი პატრიარქი? შეიძლება ამის სურვილები ვინმესთვის არსებობდეს, მაგრამ ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს. და მე გეტყვით უფრო მეცაც რომ აი დღევანდელ მოცემულობაში ქორეპისკოპოსი მეტია ვიდრე აი მოცემული მოსაყდრე. მე ინსტიტუტზე ვლაპარაკობ და არა კონკრეტულად არ მეუფე შიოს, რა თქმა უნდა. მოსაყდრის ინსტიტუტზე. ქორეპისკოპოსი მეტია და თუ ახლა რეალობაში ვიტყვით, ახლა მეუფე შიო როგორც ქორეპისკოპოსი უფრო მაღალი სტატუსით არის ვიდრე როგორც მოსაყდრე, რომელიც ჯერ რეალობაში არ დამდგარა. აი ესეთია. აი თქვენ რუსთავიორთან ინტერვიუში ბძანეთ ძალიან მომხვდა მაშინ მახსოვს და ძალიან დამამახსოვდა ნოდარ მელაძესთან ჰქონდათ ინტერვიუ, მოკლე კომენტარი იყო. მე ისიც კი არ ვიცი რამდენად თავისუფალი იყო პატრიარქი ამ გადაწყვეტილებაშიო მოსაყდრესთან დაკავშირებითო. დღესაც იგივეს ფიქრობ და თუ იგივეს ფიქრობთ, მაშინ რას გულისხმობდით? ანუ ის ერთპიროვნული გადაწყვეტილება არ იყო და შეიძლება ვინმე მიაღებინა? მოდით ასე ვთქვათ, საერთოდ თავისუფალი ვინ არის საერთოდ? არავინ არ არის თავისუფალი, ყოველი ადამიანი გარკვეულ გადაწყვეტილებებს ღებულობს, ნაბიჯებს დგამს სხვადასხვა მიზეზებით, სხვადასხვა გავლენების ქვეშ.
შესაბამისად ახლა ბუნებრივია მე არ მithქვამს და ვერც ვიტყოდი იმას რომ უშუალოდ ვიღაცამ პატრიარქს უთხრა ასე გააკეთე ისე მაგრამ ფაქტია რომ ეს რეალობა რომელ რეალობაში ჩვენ ცხოვრობთ ბუნებრივია რომ რაღაც გარკვეულ ბიძგებს იძლევა ხანდახან ისეთ ნაბიჯზე რომელიც შეიძლება არ გინდოდეს ადამიანს აი ეს არის და ეს და თუმცა რაც მე ცოტა ხნის წინ გითხარით მე მგონი გარკვეულ წარმოდგენებს ქმნის არა კი ძალიან სერიოზული რამ თქვით და მე არ მინდა რომ ძალიან დაგღალოთ ბოლოსკენ ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ ისევ თქვენი ქადაგებიდან ისევ თქვენი განცხადებები და სხვა შორის თითქმის არა მე მგონი ყველა მაგ მოსმენილი და აი ამონაწერებიც მაქვს ერთი ეკლესიაში ეს არის 2018 წლის 8 იანვარი ეკლესიაში მომსვლელთა რაოდენობა საგრძნობლად არის შემცირებული თუ არ ვცდები პირველი მღვდელმთავარი იყავით ვინც ამაზე ისაუბრა ბოლო კვლევებითაც ყველგან ყოველთვის აი 10 წლეულებია უკვე ეკლესია იყო ყოველთვის პირველ ადგილას და ქონდა ურყევი რეიტინგი ნდობის ურყევი რეიტინგი და სულ ბოლო კვლევებით ინდიაის ბოლო კვლევებით ეს რეიტინგი პირველად აღმოჩნდა დაცემული საგრძნობლად აი თქვენ ბრძანებთ რომ ეკლესიაში მომსვლელთა რაოდენობა საგრძნობლადაა შემცირებული რატომ მეუფე მოდით ასე ვთქვათ ეკლესიის ეგრეთ წოდებული რეიტინგებს რა კი ამ სიტყვას ხმარობთ ეს უფრო სოციოლოგიური ტერმინი არის დღესაც ყველაზე მაღალი ეკლესიის რეიტინგია მაგრამ როცა ვამბობ შემცირებულია ბუნებრივია ზოგადად ეკლესიაში ადამიანები მოდიან და მიდიან სტატიური მდგომარეობა არ არის ერთი და იგივე ადამიანი არ დგას მაგრამ ერთი არის ბუნებრივი დენადობა და მეორე არის რაღაც გარკვეული პროცესების შედეგები, რომლებიც ხდება, რომლებიც ადამიანებს იმის მიხედვით რამდენად ძლიერია, რამდენად სუსტია გავლენას ახდენს და ვიღაც წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად ეკლესიაში მოდის, მაგრამ შეიძლება ნახოს სასულიერო პირი, რომელიც დაუშვათ არ არის მოწოდების სიმაღლეზე და ამის გამო დაფრთხოს და წავიდეს. ფაქტიურად აღარ მინდა იმ თემას მივუბრუნდეთ, მაგრამ ზოგადად ამ ციანიდის თემამ შეაზანზარა მთელი საზოგადოება. ძალიან სერიოზული გავლენა მოახდინა და მე უკვე ამის ირგვლივ რა ინტერპრეტაციებიც წავიდა, ამან კიდე დამატებითი დარტყმა მიაყენა და დღესდღეობით ჩვენ გვაქვს ის, რაც გვაქვს, თუმცა მე არ ვფიქრობ, რომ ეს პრინციპში კატასტროფაა. ეს არის მდგომარეობა, რომელიც ჩვენ გვაიძულებს, რომ ანალიზი გავუკეთოთ მდგომარეობას, დავფიქრდეთ. იგივე რაღაც გარკვეული კვლევები ალბათ ჩვენც უნდა ჩავატაროთ. ახლა ვიღაცისთვის შეიძლება წარმოუდგენელი იყოს, ახლა ეკლესიას კვლევა რაში ჭირდება და მოდით ეს რამეს გეტყვით, რომ თვით მაცხოვარიც კი ეკითხება თავის მოციქულებს ერთ-ერთ ეპიზოდში, რომ რას ამბობენ ჩემზე, ვინა ვარ მე. ანუ ხალხის აზრი მიანიშნა ამით მოციქულებს, რომ ხალხის აზრი საყურადღებო არის. ერთის მხრივ ამახვილებს ყურადღებას, რამდენად სწორად ესმით ამათ. მაგრამ მეორეს მხრივ ეს მომენტიც არის, რომ ხალხის აზრი ყოველთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ ხალხის აზრი შენთვის არ არის მნიშვნელოვანი, მაშინ ეკლესია ვისთვის არის? ღმერთმა ეკლესია ხალხისთვის დააფუძნა. და ჩვენ ვართ ღვთისა და აი ამ ხალხის სამსახურში და ბუნებრივია ახლა ამ ხალხს პატივისცემა ჭირდება, გათვალისწინება ჭირდება, ხან სიმკაცრე ჭირდება, სიმართლე ჭირდება, ხან ართქმა ჯობს თქმას. აი ესეთი მდგომარეობა, როგორც მშობელი შვილთან რომ არის, ასე ეკლესია თავის სულიერი შვილების მიმართ. საინტერესო ინტერვიუ გამოგვივიდა ძალიან და სულ ბოლოს მითხარით, ხელისუფლებას ყავს თავისი რჩეული საპატრიარქო ტახტისთვის, როგორც თქვენ იმ თემებს სულით, იმ თემებს როცა სკანდალურობის შემცველი ესეც საშინელი მოწყობის ტვინი მაქვს და ვერ გავცდი როგორ ჩასო. როგორც ჟურნალისტური ხედვა მაინც ასეთი არის. მე ვერ გეტყვით ნამდვილად. მე რასაც ვხედავ თვითონ ხელისუფლებაც დაკვირვების რეჟიმშია და მე ეჭვმეპარება ხელისუფლება კონკრეტულად ვინმეზე ფიქრობდეს. თუ ვინმე ფიქრობს განსაკუთრებით ხომ გეუბნებით მე მაინც უფრო აქტიურად ვინც ფიქრობს ამაზე აქტიურად მოდი ასე ვთქვათ მე იმ საფრთხეებში განვიხილავ სწორედ საფრთხეების ჭრილში ამას და ეს არის როგორც ეკლესიის ყურადღების ცენტრში უნდა იყოს ეს ასევე ხელისუფლების ყურადღების ცენტრში უნდა იყოს
რადგან ეკლესიაზე, საქართველოს სამოციქულო ეკლესიაზე დიდად არის დამოკიდებული ქართული სახელმწიფოებრიობის შენარჩუნება და განვითარება. ეს ცალსახა არის. და ბუნებრივია, რომ აი ამ ჭრილში რა სიტყვა წამოვა ეკლესიიდან, რა იმპულსი წამოვა სასულიერო პირების ბაგიდან, რა სახის მოწოდება წამოვა, რა სახის შეგონება წამოვა, დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ ჩვენ ისეაც ვხედავთ, არა, რომ ადამიანები გარდა იმისა, რომ მოისმინოს სიტყვა ღმერთის შესახებ, რწმენის შესახებ, ზნეობრივ თემებზე, საკუთარი ცხოვრების სულიერი ზნეობრივი მოწესრიგების შესახებ, ამავდროულად ისმენენ მოწოდებებს სხვადასხვა პოლიტიკურ თემებზე, რაღაც აქტივობებსაც ამჟღავნებენ ხოლმე. და თვითონ ყველაზე დიდი ხო და ყველაზე დიდი აქტივობა ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეს არის რომ ღმერთი და მასთან წარუძღვე და მივიყვანოთ ადამიანი, მაგრამ მეორე არის სამშობლო. სამშობლო, რომლის წინაშე ასევე მე ვიტყოდი ეკლესიას პირველადი ღვთის წინაშე აკისრია მისია, მაგრამ არანაკლები, აი რო იტყვენ ტოლფასი პასუხისგებლობა ქართული სახელმწიფოებრიობისა და ქართველი ერის წინაშე და ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო და გონიერება, რომ ხანდახან უნებლიეთ ჩვენ არ მოვიდეთ ჩვენი ხალხის და ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებთან წინააღმდეგობაში. მადლობა დიდი მეუფე, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ძალიან კარგი და საინტერესო რესპონდენტი აღმოჩნდით, მაგრამ ჩემთვის იყო დიდი მოულოდნელობა ის ინფორმაცია, რომელიც ეხლა მოვისმინეთ. მეუფე ბრძანა, რომ პატრიარქს შესთავაზეს გადადგომა არასასულიერო პირებმა და კონკრეტა უთხრეს, რომ პატრიარქს დაესვენა და მეუფე გრიგოლის თქმით, ეს დაემთხვა იმ დროს, როდესაც პატრიარქმა მოსაყდრე დაასახელა. მადლობა დიდი და მე მინდა რომ გისურვოთ წარმატება და კარგად ყოფნა. სასიამოვნო რესპონდენტი ხართ ძალიან. კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა. აი ესეც საინტერესო გამოგვივიდა ინტერვიუ მეუფე გრიგოლთან.